ეკლესია საერთო პროცესი გათლათუნდა გამოაცხადოს. Დედაქალაქის 2018 წლის ბიუჯეტმა მერიდან საკრებულოში გადაინაცვლა. ფინანსური დოკუმენტი ახლა სწორედ თბილისის მთავარი სათათბიროს დეპუტატებმა უნდა დაამტკიცონ. მომდევნო წლის ბიუჯეტში მთავარი პრიორიტეტი ინფრასტრუქტურა, ჯანდაცვა, ტრანსპორტის სფერო და ეკოლოგია იქნება. საერთო ჯამში კი ბიუჯეტი 60 მილიონით იზრდება და დედაქალაქელების განკარგულებაში 862 მილიონი ლარი იქნება. ეთევან გრიგორაშვილი გვერთობა საკრებულოდან. Этуна Тбилисисус дамატებით 60000 ლარის 60 მილიონი ლარის მობილიზება მოხდება აქედან უმეტესი ნაწილი 43 მილიონი მოხმარდება ძველი თბილისის რეაბილიტაციას მათ შორის არის გუდიაშვილის მოედნის პროექტი მშრალი ხიდის მიმდებარე ტერიტორიის მოწესრიგება ასევე ორბელიანის მოედანი როგორც თბილისის საკრებულოში განაცხადეს 2018 წელს ასევე მოხდება კალაუბნის კოტე აფხაზისა და ფიროსმანის ქუჩების რეაბილიტაციის პროექტის მომზადება საერთო ჯამში 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის ქალაქის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისთვის 326 მილიონი არის გამოყოფილი. ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები არის დაგეგმილი და მათ შორის არის საგზაო პროექტებიც, ასევე დაგეგმილია ორი ახალი მუნიციპალური პროგრამა ჯანდაცვის მიმართულებითაც. Тбилисис мэриისა ცენტრალური მთავრობის თანამშრომლობის შედეგად პირველივეც ხელს ხდება თბილისისთვის დამატებით 60 მილიონი ლარის მობილიზება, რომლის ძირითადი ნაწილი ძველი თბილისის რეაბილიტაციას მოხმარდა. საერთო ჯამში 2018 წლის ბიუჯეტის პროექტით ქალაქის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისთვის 326 მილიონი ლარამდეა გამოყოფილი. 2018 წელს მუშაობა დაიწყება თბილისის სატრანსპორტო სისტემის განვითარების გეგმაზე, რომელზე დაყრდნობითაც თავიდან უნდა ავიცილოთ სატრანსპორტო კოლაფსი და შევძლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება. 98 მილიონ ლარამდეა გაზრდილი თანხები ქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. ბიუჯეტის პროექტში, რა თქმა უნდა, წარმოდგენილია ორი ახალი მუნიციპალური პროგრამა ჯანდაცვის მიმართულებით. ეს არის ღვიძლის ტრანსპლანტაციის და ფარისებრი ჯირკვლის კიბოს კლინინგის პროგრამა. ჩვენთვისაც კი მოულოდნელი იყო, რომ კახი კალაძე წარმოადგენდა პირდაპირ გეტყვით ესეთ სუდ ბიუჯეტს და ანონსებული ოპტიმიზაციის ნაცვლად ფაქტიურად ის მუხლი, საიდანაც ფინანსდება შტატგარეშემო სამსახურეები, რესტორნები, ფურშეტები, მივლინებები, აი ეს ხარჯები გაზრდილია და ფაქტიურად ბიუროკრატია გაზრდილია. თუ ეს ბიუჯეტი დარჩება არსებული სახით, სადაც ორიენტირება არის ისევ და ისევ ქართული ოცნების, მაღალჩინოსნების ფუფუნებაზე და კეთილდღეობაზე, რა თქმა უნდა, ამ სახით ნაცნობმოძრაობა ბიუჯეტს მხარს არ დაუჭირს. საკრებულომ ბიუჯეტი, დედაქალაქის ბიუჯეტი 25 დეკემბრამდე უნდა დაამტკიცოს. მადლობა თბილისის საკრებულოდან, ქეთევან გრიგორაშვილი გვართვებოდა.